მართმედებელი ეკლესია დღეს წმინდა მოციქულების ბართლომეისა და ბარნაბას ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით უწმინდესმა დაუნეტარესმა ელიამ მეორე სამების საკათედრო ტაძარში წირვა აღავლინა. პატრიარქის კურთხევით 24 ივნისი ახალგაზრდობის დღედ გამოცხადდა. ელიამ მეორე წირვის დასრულების შემდეგ ახალგაზრული მოძრაობა დავითიანი დალოცა და ახალგაზრდობის დღე ოფიციალურად აკურთხა. კვირის განმავლობაში ახალგაზრდობის დღისადმი მიზღვნილი კულტურული ღონისძიებები გაიმართება. წირვის დასრულების შემდეგ პატრიარქმა მრევლი დალოცა და იქადაგა. სამებაში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ევანი შვილი ოჯახის წევრებთან ერთად იმყოფებოდა. ახალგაზრდობა ეს უდიდესი ძალა და ეს უდიდესი ძალა უნდა იყოს გამოყენებული სასიკეთოდ, უნდა იყოს გამოყენებული ჩვენი ქვეყნის ყოველი ოჯახის საკეთილდღეოდ. დღეს ძალიან მადლიანი დღეა, დღეს უწმინდესმა დალოცა ზოგადად ახალგაზრდობა. ძალიან გახარებულები ვართ, მე მთელი ახალგაზრდობის სახელით შემიძლია ვისაუბრო და ეს მადლი, რაც უწმინდესმა დღეს ჩვენ გადმოგცა, გავყვება მთელი ცხოვრების განმავლობაში. ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ მისი უწმინდესების რჩევებს. ესეთი დღე არ ხშირი არ არის, თუმცა თავად პატრიარქი გულოცავს, იმიტომ რომ აი ბავშვებსაც შეატყობს სახელზე, როგორი მოყოლები და გახარებულები არიან. ყველა დიდხანს უკვე ელოდებოდა ამას, ვიცოდით ერთი თვით ადრე რომ ეს დღე იგეგმებოდა და ამ შემთხვევაში ახალგაზრდა ქრისტიანი დემოკრატებია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, მნიშვნელოვანი დღესასწაული. პატრიარქის ძალიან საინტერესო და ცხადია ჩვენთვის მისაღები ინიციატივა, რომ დღევანდელი დღე ივნისის ბოლო კვირა გამოცხადდეს ახალგაზრდობის დღედ. ეს ნიშნავს იმას, რომ მისი უწმინდესობა ყოველთვის უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებს ახალგაზრდობას.